ზუგდიდში სამეგრელოს მასშტაბით საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა ოტოლთა მინისტრის მოადგილემ გიგა გიორგაძემ სამინისტრო თანამშრომლებთან არასამთავრობო ორგანიზაცია საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთის და არასამთავრობო ორგანიზაცია ინტეგრაციისა და განვითარების საერთაშორისო გაერთიანების წარმომადგენლებმა შეხვედრა გამართეს საქართველოში დაბრუნებულ მიგრანტთა საემიგრაციო დახმარების პროგრამის შესახებ. პროგრამის მიზანია, როგორც დაბრუნებულ მიგრანტთა სამშობლოში ღირსეული ინტეგრაციის ხელშეწყობა, ასევე ამ მიმართულებით არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობის გაძლიერება. მიზანი არის, რომ გავაცნოთ ის პროგრამები, რომელიც სამინისტრომ დაიწყო სამშობლოში დაბრუნებულ მიგრანტთა მხარდასაჭერად. ეს პროგრამები შეეხება პროფესიულ გადამზადებას, ასევე არასღაურებად სტაჟირებას, მიკრო ბიზნეს პროექტების დაფინანსებას, სამედიცინო დახმარებას, იურიდიულ მომსახურებას. ვფიქრობ, ეს არის პირველადი დახმარება იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ხელმოცარულები დაბრუნდნენ სამშობლოში და სახელმწიფოს მხრიდან საჭიროებენ გვერდში დგომას, რათა შემდეგ მათ შეძლონ თავიანთი ადგილის დამკვიდრება აქ საქართველოში. აღნიშნული პროგრამა მოიცავს სამედიცინო დახმარებას და მედიკამენტებით უზრუნველყოფას, ასევე ფსიქოსოციალურ რეაბილიტაციას, პროფესიულ სწავლებას, სოციალური პროექტების დაფინანსებას, ანაზღაურებას, სტაჟირებას და იურიდიულ დახმარებას. საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთი სამეგრელოსა და ზემო სვანეთის რეგიონში განახორციელებს ორ პროექტს. ერთი პროექტი ითვალისწინებს ანაზღაურებადი სტაჟირების შესაძლებლობების უზრუნველყოფას სამშობლოში დაბრუნებული მიგრანტებისათვის, ხოლო მეორე პროექტი ითვალისწინებს სოციალური პროექტების დაფინანსებას დაბრუნებული მიგრანტებისათვის, შემოსავლების გაზრდას და მათთვის მდგრადი საარსებო წყაროების შექმნას. ტოლთა სამინისტრო დაბრუნებულ მიგრანტთა საერეინტეგრაციო ხანდაჭერას 2011 წლიდან ახორციელებს ევროკავშირის დაფინანსებით, ხოლო პირველად 2015 წელს სახელმწიფო ბიუჯეტში გამოიყო 40,000 ლარის ოდენობით.